მოგესალმებით, შუადღე მშვიდობის. დღეს ქუჩაბათია და დღევანდელ ეთერში გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ ფენომენალურ ადამიანზე, რომლის შესახებაც მინდოდა საუბარი ძალიან დიდი ხანია და როგორც იქნება მოახერხეთ ამ ადამიანისთვის ეთერის დათმობა. საუბარი გვექნება ჯუმბერ ლეჟავაზე, რომელიც მართლა ფენომენალური ადამიანი იყო არამხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ ჩემი აზრით მსოფლიოს მასშტაბით და არამხოლოდ ჩემი აზრით UNESCO-მ საპატიო ხარისხის წოდებაც მიანიჭა ეგრეთ წოდებული მსოფლიო სპორტსმენი და მოქალაქე. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ამ ადამიანმა 260 000 კილომეტრი იმოგზაურა, ესტუმრა 230-ზე მეტ ქვეყანას და იმოგზაურა 3323 დღეს, არის 9 წელი. 9 წელიწადის განმავლობაში მოგზაურობდა, ამ გზის განმავლობაში ძალიან ბევრი საფრთხე შექმნა, ძალიან ბევრი რაღაცასაც გაეცნო, აწარმოებდა როგორც ვიდეო დღიურს, ასევე ჩანაწერებსაც და გარდა ამ დიდი მოგზაურობისა სხვა ბევრი მიღწევაც აქვს. ძალიან 26-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი არის, აქვს გინესის არაერთი რეკორდი, მათ შორის ერთ-ერთი იყო აზიდვების რეკორდი, სადაც 4447 აზიდვა გააკეთა ერთ საათის განმავლობაში, რაც ფაქტიურად წარმოუდგენელია. ეს ადამიანი ამას აკეთებდა იმ წლებში, როდესაც არ არსებობდა სოციალური ქსელი და სამწუხაროდ ჩემი მოსაზრებაა, რომ სოფლიოს მაშინ ასე ვთქვათ ხმა ვერ მიეწვიდა მის ასე დიდ მიღწევებზე, როდესაც დღეს უკვე ხვდებიან ადამიანები, რომლებიც იგივე ინსტაგრამით, ფეისბუქის მეშვეობით ცდილობენ მსგავსი მიღწევების გამეორებას და ბევრად პოპულარულები არიან საკმაოდ. თუმცა ბატონი ჯუმბერი ამას დაიწყო, 93 წელს დაიწყო მისი მოგზაურობა და 2002 წლამდე გაგრძელდა. და უფრო დეტალურად მის შესახებ და თუ რა ამოძრავებდა მას, რა მოტივაცია ჰქონდა და რა მიზნები ჰქონდა, მისი შვილიშვილი მოგუყვება, გიორგი ჭანტურია. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა სტუმრობისთვის. ხო, ჩემთვის სიმართლე გითხრათ, ძალიან ისეთი აღმოჩენა იყო და უცნაური იყო ის, რომ ამდენი ხანი მოგზაურა ამ ადამიანმა, 9 წელიწადი იყო, შემოიარა ფაქტიურად, შემოუარა დედამიწას და ამ წიგნის გამოცემა, რომელიც ახლა გამოიცა, მოხდა რაღაცა 30 წლის შემდეგ. მოგზაურობის დაწყებიდან 30 წლის შემდეგ ძალიან დიდი დრო არის. თითქოს ვფიქრობ იმასაც, რომ ძალიან ბევრი ჩანაწერები ექნებოდა ალბათ, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში უამრავი რამ დაიწერებოდა და ესეც ალბათ რთული იყო, რომ რაღაცნაირად ამორჩეულიყო ის მასალა, რომელიც წიგში შევიდოდა. იმიტომ ესე რომ ვიფიქროთ, ალბათ მთელი ტომები დაჭირდებოდა მის ჩანაწერებს, რომ გამოცემულიყო წიგნად. კი ბატონო, კი, პრინციპში თვითონ ჰქონდა ეს იდეა, რომ წიგნი ზუსტად ტომებად გამოცემულიყო და თან მაშინ თქვენ სწორად აღნიშნეთ, ისეთ პერიოდი იყო, რომ ინტერნეტი ხელმისაწვდომი არ იყო და პრინციპში ამის საჭიროებაც შეიძლება და უფრო ყოფილიყო. ანუ დაჩექინებას ვერ ახერხებდა, ასე რომ ვთქვათ, მოგზაურობის ინფორმაციაც ვთქვათ, სად იყო, როგორ იყო, რაღაცა ოჯახის წევრებს არ ქონდათ დაწუნებული. და იგივე ქალაქებში ან სოფლებში, სადაც მოგზაურობს, ძალიან დეტალურად აღწერს, ანუ ფაქტორიად გადმოსცემს სად არის და რაღაცა ამ ინფორმაციასაც, ამ ინფორმაციის მატარებელიც არის, ვთქვათ, სადღაც თუ ჩადის იმ ხალხ ეს კულტურული მახასიათებლები და ყველაფერს ძალიან დეტალურად აღწერს. სხვა ჩვენ მე აი წამოვიღე სპეციალურად, რადგან თქვენ ახსენეთ, აი თვითონ ჰქონდა ძალიან საინტერესო, აი როგორ უნდა ამოგვერჩე ხო ეს წიგნი, მისი გარდაცვალების შემდეგ გამოიცა, ასე თქვა და თვითონ აი ესე თუ არიანჩი შეგვიძლია რა ვიცი მაყურებელსაც ვაჩვენოთ, რომ აი დათარიღებული აქვს მაგალითად 93 წელი და თვითონ აქვს რა, თვითონ როგორ მუშაობდა აქ, არის ისევე როგორც აი აქაც, ეს უკვე ხელნაწერი არის და ეს არის აი წიგნის ასე ვთქვათ დასაწყისი, თუ გადმოგვცვალთ შემდეგ გვერდზე, ანუ ხელნაწერი თვითონ როგორ მუშაობდა, ანუ თავისი ხელნაწერი. გიორგი, რა პრობლემა შეექმნა მიკროფონსა თუ შეიძლება ამით რო გავაკეთო? კი ბატონო, კი. ხო, ანუ ფაქტობრივად ძალიან დიდი ასე ვთქვათ წვლილი ამ წიგნის გამოცემაში მას ეკუთვნის ჩვენ როგორც რედაქტორები, ასე ვთქვათ მუშაობდით, იმიტომ რომ მასალები ნამდვილად იყო ძალიან ბევრი და უბრალოდ ვცდილობდით, რომ ესე იგი თანამედროვე მკითხველზე ესე დავარქმევ, ვისაც დრო არ აქვს ბევრი, ერთ წიგნად გამოგვეცა. ცხადი არის ბევრი რაღაცა, რაც ძალიან საინტერესოა და ამ წიგნში ვერ მოხვდა. ცხადია რაღაცა ჩვენი ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში
თითქოს ჩემი და ჩემი კოლეგების ლეილა კოტორაშვილი და კონცა შუბიძეზე დამეხმარნენ რაღაცა ინტერპრეტაციაც არის, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავტორი თავად არის და დიდი წვლილიც ვთქვათ მას მიუძღვის. Საინტერესოა, იცით რა, ხვდება ეხა ჩანაწერები, ცოტა გადავავლე თვალი, რაღაცა რთულია, მაგრამ უნდა სამწუხაროდ ასე უნდა ვიარო, მაგრამ გავიმარჯვებთ. Ანუ ძალიან საინტერესოა თვითონ მოტივაცია ამ ადამიანის, საიდან მოდის, იმიტომ რომ ძალიან რთული გზა გაიარა, როგორც არ უნდა შევხედოთ, ამ შეიძლება ბევრ ადამიანს არ აქვს წარმოდგენა, მაგრამ როდესაც 260.000 კილომეტრს გადიხარ 9 წლის განმავლობაში, იქ ყველა ხელგაშლილი და ის არ დაგხვდება, ანუ იავარდით მოხდილი არ არის ეს გზა რეალურად, ძალიან ბევრი საფრთხე არის იქ, ვიცი რომ თავს დაესხნენ არაერთხელ, დაკაჩაღება იყო და ასე შემდეგ, ხო? აი რა ამოძრავებდა ამ ადამიანს, თუ არის ეს ამ წიგში თუ იქნება ეს ალბეთ მოტივაცია საიდან მოდიოდა და რა მიზანი ქონდა? ხო, მიზანი და რაც კიდევ მნიშვნელოვანი არის, ჩემთვის აღმოჩენა იყო ესეც, რომ რაღაც თავაზობდნენ იქ, რაღაც თქვა კარგ სასტუმროში მოთავსებას, იმიტომ რომ ბევრი გზა გასავლელი და არ იყვნენ ადამიანები, ვინც ამას თავაზობდნენ და ის უარს ამბობდა ამ ყველაფერზე, აი მას უნდოდა რომ რაღაცნაირად თავისი გზა და თავისი რიტმი არ დარღვეოდა ასე. და საოცრად ლამაზი კალიგრაფია აქვს, კი და აი სხვა ჯერ ამ ჩანაწერებსაც თვითონ წიგნშიც აღწერს და ჩანაწერებში წყვება, რომ მისი ეს რიტმი, აი რაც თქვენ ახსენეთ, ხო, საკმაოდ დიდი დრო გამოყოფილი აქვს ზუსტად ჩანაწერებისთვის, იმისთვის, რომ ეს მეორე გადმოსცეს და თქვათ შემდგომ თაობებს დარჩეს. ძალიან კარგად არის აღწერილი თქვათ მისი ბავშვობა და როდიდან ივითარებს აი ამ მიზანდასახულობასაც და შრომის მოყარეობასაც, ხო? ბავშვობიდან უკვე ძალიან ადრე თქვათ 4, 5, 6 საათზე იღვიძებს, ეს რუტინა გამომუშავებული აქვს, ვარჯიშობს მუდმივად, იგივე იმ ნაშრომებზე მუშაობა, რაც თქვენ ახსენეთ, საკმაოდ ისეთ ყველაფერი ასე ვთქვათ გაწერილი აქვს და თავში აქვს დალაგებული. შემდგომ მას დაემართა ჯანმრთელობის პრობლემა და ფაქტობრივად იყო პარალიზებული, ნაწლავები ამოაჭრეს ასე ვთქვათ და იყო პარალიზებული და რაღაც უკვე ფიზიკურ აქტივობებზე რო დაიწყო მუშაობა, თუმცა სულ აკეთებდა ამას. ნახა ერთ-ერთ გაზეთში, რომ ერთ-ერთ რუს ადამიანს უნდოდა გინესის რეკორდის დამყარება აზიდვებში და თვითონ თავის ტვინში რომ გადაითვალა, მიხვდა რომ იმ პერიოდისთვის თვითონაც ჰქონდა შანსი, რომ ვთქვათ ეს გინესის რეკორდი დაემყარებინა. და მოკლედ ასე დაიწყო და დაამყარა შემდეგ რაღაც 1 საათში, 3 საათში, 6 საათში, 12 საათში, 24 საათი აკეთებდა აზიდვებს. შემდეგ უკვე იყო მუცლის პრესის აზიდვები და მოკლედ აი ამ რეკორდებში დაიბადა ესეთი იდეა მისი მეგობრის შვილმა, რატიკი კაჩეშვილმა, მაშინ ეს ადამიანი ძალიან პატარა იყო, უთხრა რომ თქვენო ისეთი ძლიერი ხართო, რომ პრინციპშიო მთელი მსოფლიოს გარშემო ველოსიპედით რომ მიმოგზაუროთო, ალბათ შეძლებთო. და ეს ჩაუჯდა თავში, ასე ვთქვათ, და უნდოდა საკუთარი თავი და ადამიანის შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოეცადა. და პრინციპში ეს გარკვეულწილად მოახერხა კიდევაც იმ პირობებში, რა პირობებშიც იმოგზაურა. და გარდა ამისა, ალბათ პოპულარიზაცია თავისი ქვეყნის, ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემისთვის. ყველგან საქართველოს დროშით დადიოდა მე როგორც ხო? კი, აბსოლუტურად. და აი ფოტოებიც არის საკმაოდ ბევრი, მათ შორის აქაც არის, რომ სადაც ჩადის, ნუ პირველი პოლიციის განყოფილებაში შედის, რომ აღნიშნოს, რომ იქ იყო და ვისაც ხდება აი რუკით, როგორ აჩვენებს სად არის საქართველო, დროშას უყვება საქართველოს შესახებ, როგორი გამორჩეული ხალხი ვართ და ეს მისი მოგზაურობა 93 წელს რომ დაიწყო, ნუ ვიზის პრობლემები ყველგან ჰქონდა, იმიტომ რომ ახალი მოპოვებული ჰქონდა დამოუკიდებლობა და ფაქტობრივად რაღაცა ელჩი იყო მთელ მსოფლიოში საქართველოს და უამრავ ადამიანს გააცნო ეს ქვეყნა. მე როგორც ვთქვი, ვიდეო ჩანაწერებსაც აწარმოებდა და საკმაოდ დიდი ქრონომეტრაჟი აქვს მის ჩანაწერებში. 300 საათი, ხო, როგორც ვიცი და ვიცი რომ დოკუმენტური ფილმიც დაიღეს კავიაზე, სხვა ჯერ უფასოდ არის ხელმისაწვდომი და ყველა რამდენიმე ჩვენება იყო. უყურე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნება. მე მაინტერესებს ძალიან აი გამგზავრების წინა პერიოდი. ალბათ განშორება ოჯახთან არ არის ადვილი, როდესაც ოჯახიდან უშვებ შენ საყვარელ ადამიანს. და ხშირად ბავშვობაში ვთამაშობდით ხომ ეს სამოგზაუროთ რომ წახვიდე დიდი ხნით, რას წაიღებდი მაგალითად, ან უდაბნოში რომ მიდიოდე, რას აირჩევდი? აი ეს გამგზავრების წინა პერიოდი როგორ იხსენიებენ თქვენი ოჯახის წევრები და რა იყო რაც აირჩია და წაიღო ამ ხანგრძლივი მოგზაურობისთვის? ეს ხოჩოს კარგი კითხვა არის, თან აი როდესაც მის მოგზაურობაზე ვსაუბრობთ, უნდა გავითვალისწინოთ, დაახლოებით 70 კილოგრამი თუ
sultan dahkondan velosipedze da sula im didi bargit aris ase vtkvat da amitomats kide vtkvat upro rtuli iqo es mogzauroba sva chursi tsigni itseba zusta da im shesavi tsina ghame aris mogzaurobamde ase vtkvat da mis pikrebs qoba ro raze pikrobs da meuglis fotosurati aqs tan da mas esaubreba imton meugli chota khnisin gardaetsvala da mas esaubreba da ragats aslamde gardaetsvala meugli ki ki aslamde gardaetsvala meugli ai is khshirat vtkvat saubrovdit chem kolegebtan ertat ojakhis tserobtan ertadats ro vtkvat meugli ro chotskhali qopili qo shezleba artsas ekha pikrobi shezleba eset iqo raga ai 9 ganshoreba satsi ambov kho tikos kargav magdros shish sikdilis tavat eseti ese mgonia rotsats cheni saqvareli adamiani midi shens es shishi gexsneba da mere pikrob ro modi vtsdi rats ikneba ikneba shezleba shezleba da am fotos mokled esaubreba da ragatsa tsdilobs tvit motivirebas shemdeg mis megobrebi modian da kargad ari mokled es natsili aghtsevil da mere iqeba ukve bavshobis bavshobis periodit da shemdeg rogor midis მოგზაურობამდე და თავისთავად შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ციგნი ორ ნაწილადაა გაყოფილი ანუ ეს მოგზაურობამდე პერიოდი ბავშობა რეკორდები და შემდეგ უკვე მოგზაურობა და რაც აიღო ერთ-ერთი სხვა შორის ძალიან საინტერესო არის რომ საქართველოს შესახებ ინფორმაციები დროშები ასე შემდეგ და წაიღო ვეფხის ტყავსანი და ეს სულთან დაკონდა ხო და ესეც საინტერესოა ხო მე როგორც ვიცი ისე მინდა იმ თემას მიუბრუნდე რომ ძალიან ბევრჯერ დაესხნენ მას თავს მათ შორის არამხოლოდ ადამიანები არამედ ცხოველები თუმცა ადამიანების მხრიდან თავდასხმა უფრო ხშირი იყო რაც ძალიან ისეთი ფაქტი არის რომ როდესაც ამ ხელა მოგზაურობაზე მიდიხარ ადამიანებისგან უფრო მეტ საფრთხეს უნდა ელოდო ვიდრე გარეული ცხოველებისგან და ძალიან საინტერესო ფაქტია კი ბატონო კი სხვა ჩურს აქ არის ერთ-ერთი ეპიზოდი როდესაც მგლების ხროვა გამოიკიდება და გაუმართლებს და დაღმართზე აღმოჩნდება და ნუ სტრაფსიჩქარეს აკრებს და გაურბის ასე და შემდეგ რაღაც მანქანა გამოჩნდება და ესეთი სცენები არის ისევე როგორც ადამიანების მხრიდან განსაკუთრებით თქვა შედარებით ისე ღარიბ ქვეყნებში ან ღარიბ სოფლებში თუ მოგზაურობს ცდილობენ მის დაყაჩაღებას და რამდენი თქვა ესე თქვა ბძოლა აქვს გადატანილი და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდი არის როდესაც ოთახში არის თვითონ ჯაკეტილი და მთელი ჯგუფი რამდენიმე ათეული ადამიანი როგორც ცდილობს კარის შენგრევას და მე თვითონ დაესხმება ამ ხალხს თავს და დააღწევს თავს მოკლედ ამ მათ და გარბის და ესეთი სცენები არის კი აღწერილი არაერთი მათ შორის მოწამლვის თქვათ როგორ მოწამლავენ მას და ბევრი არის კი გეთანხმებით კი და ისეთ ქვეყნებშიც არის ნაყოფეხე ჩვენ მხოლოდ ევროპა არ გაულია და ასე ვთქვა იყო კიდურეს აღმოსავლეთამდე ჩასული და ძალიან ისეთ ქვეყნებში არ შეუშვეს მგონი კი რამდენი ქვეყანა იყო სადაც თქვათ აი ავღანეთი იყო მაშინ ძალიან ისეთი ომი იყო ხელი წერტილები იყო ავსტრალიაში იყო სადაც მათ შორის პოლიციელების მხრიდანაც იყო მასე თავდასხმა პირველი სადაი როგორც აღნიშნეს სადაც მიდიოდა იყო პოლიციის განყოფილება რომ დოკუმენტებში აღენიშნა ბეჭდით რომ იმ ადგილას იყო რომ შემდეგ თქვათ ადამიანების დარწმუნება არ დასჭიროებოდა ხო და ხშირად ჰქონია მათი მხრიდან ცინიკური დამოკიდებულება აქტებული სადაც თვითონაც საკმაოდ ისეთი ადამიანი იყო ამაკი და მოკლედ ამიტომ ეს კონფლიქტებიც ჰქონდა ხოლმე მიუხედავად მისი დიპლომატიისა ერთი ძალიან ესეთი ემოციური სცენარი აღწერილი როდესაც ჰაიტიში არის და საპყრობილის წინ ასე ვთქვათ მიდის ამ პოლიციის განყოფილებაში და ხედავს რომ დედა არის ქალი არის დაჭერილი და მისი ამ საკნის წინ მისი ბავშვი არის პატარა რამდენიმე წლის ბავშვი არის რომელიც ელოდება დედას ამ საკნის წინ და მე ჯუმბერი და ეს ბავშვი როგორ გაათენებენ მთელ ღამეს ერთად და მოკლედ ძალიან ესეთ ბევრი სცენარი მოკლედ საინტერესო აღწერა ძალიან დიდი დროის განმავლობაში ძალიან ბევრ ადამიანს შეხვდა ძალიან ბევრ შემთხვევას შეესწრო და ძალიან დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო ციგნი არის ეს ასევე დოკუმენტური ფილმის ყურებაც აუცილებლად მინდა და საინტერესო არის ეს მოგზაურობა ამდენი ხნის განმავლობაში ხა პარალელურად იქ ალბათ არ მუშაობდა ხო რეალურად სახალხო და ფინანსებით აკეთებდა ამ ყველაფერს აი რომ აუხსნათ როგორ მოახერხა 9 წლის განმავლობაში ამ ადამიანად ეცხოვრა და თან დარწმუნებული ვარ ეს ერთი ველოსიპედი თუ შეიძლება გამოიყენებას ხო ანუ რაღაცა ხარჯები ქონდა გზადაგზად აი როგორ ახერხებდა ამას რომ ამდენი თითქმის 10 წლის განმავლობაში თავი შეინახა და მიაღწია იმ მიზანს რაც დაისახა კი ბატონო მადლობა ამ კითხვისთვის საკმაოდ რთულად ახერხებდა აი როგორც გითხარით აი ამ პატარა ბავშვის იდეას შემდეგ თქვა თავში რომ ჩაუჭდა ეს აზრი პირველი გაანდო მის მეგობარს და შემდეგ უკვე მეორე თუ მესამე ადამიანი იყო შიული შარტავას გაანდეს ისინი მეგობრები იყვნენ და
Jiuli Mahutkva, Dahmareba, Mașin Rustavis Meri, Hodaik, Magaza Rustavis Meri, Pondidan, Rok, Mokret, Pinasura, Dahmareba. Rodesat, Jumber, Midis, Moksauroba, Jiuli Šartau, Ukoso, Homšijaris, Daikukov, Zolebijaris. Da, Zalian Maleve, Irupeva, Samet Augustos, Midis, Jumber, da, 27 septembrie, Jiuli Sohreten, Hoda. Amitom, Pinasura, Pact Obrivat, Zalian Minimal, Urm Hardacera, Konda, Karkovi, Sponsorevi, Ragaza Etapevze, Hauda, Misi Mekobrebi, Ojahis Eurebi. Acetan ragațe ești ușuzăunii ne da. Xanda xan xrixat zic ai nebda xomeru ai magali tăt cuat parkși tu xeda da vin meru marjishov da. Ejibrebi da azidu epși da. Sanat leoze da. Xanda xan amasu xan nebda. Xira dîi xorom magali tăt ai poliției gan copile baro vaxene. Ikinan gamu din ora sâxre biar conda. Tui ton aten nebda gamis sabqro bileș. Xodaro cuat ar magus ca seten da. Tan xas varga da ust sabqro bileșii gawat neb. Xanda xan dîi xorot cuat eclesi epși da. Xanda xan kuchașit da. Ძალიან საინტერესოა რომ თავიდან ჰქონდა ეს პროგრამაზე როდესაც მუშაობდნენ მთელი ჯგუფი შეიკრიბა მისი მეგობრები მათ შორის ჟიული შარტავა სხვები და იმიტომ რომ საკმაოდ ისეთ დიდ ინტელექტუალურ რესურსს მოითხოვდა თვითონ პროგრამის შემუშავება თავიდან ჰქონდათ გათვლილი 6 წელიწადზე თუმცა თუ ფინანსური პრობლემების გამო და ბევრი სხვა გაუგრძელდა მათ შორის იმიტომ რომ ვიზების პრობლემა სადღაც თქვა არ შეუშვეს და ასე შემდეგ და გაუგრძელდა და 9 წელიწადზე და შემდგომ როდესაც დაბრუნდა სხვა ჩორსა sul polu gverdi, ასე ვთქვათ, ამ წიგნის არის უკვე ინტერვიუ ჟურნალისტთან, სადაც დაბრუნების შემდეგ საუბრობს მის აი გულისწყვეტაზე, როდესაც ვთქვათ, ის ამბობს, რომ აი ამ ხელა რაღაც საქმე გავაკეთე და ჩემი ქვეყანა სათანადოდ არ შემხვდა, იმიტომ რომ ვთქვათ, სამუშაო სივრცეც არ მაქვს, რომ თუნდაც წიგნებზე ვიმუშაო და არ არიან დაინტერესებულები წიგნის გამოცემით, როცა საერთაშორისო მხოვენ რომ გამოვცე და ამ ნაწილს ვთქვათ, ყובה, თუმცა ხალხისგან ამ სიყვარულს გრძნობს და ამბობს Să vă ხალხი ძალიან ისე დამხვდა სიყვარულით ძალიან ისე გიორგი რა მაინტერესებს იცით ვებხისტყაოსანი ახსენეთ რომ წაღებული ხონდა ვებხისტყაოსანიო ეხლა როდესაც ამ ხელა მოგზაურობაში მიდიხარ შემთხვევით არ მიგაქეს ესე იგი ეს არის წიგნი რომელიც შენ რაღაცას კარნახობს და რაღაცისთვის გჭირდება ხონდა რაღაცა მთავარი ფრაზა მას ამ ვებხისტყაოსნა რომლის გარშემოც რომელიც ეხმარებოდა ამ ფრაზაში ეს კი წიგნი ფრაზა მთავარი ფრაზა არის ხომ ყველა წიგში და მე მაინტერესებს ამ წიგში თქვენთვის მთავარი ფრაზა რა არის მისთვის რა იყო ვებხისტყაოსანში მთავარი? როგორც ჩანს თქვენ უკვე იცნობთ, ხო? ვინ მოყარეს არეძებს, იგი თავისა მტერია, ეს იყო თქვა მის ესეთი ფრაზა, თუმცა კიდევ სხვა ბევრი ჰქონდა, მაგრამ ანუ მისი მთავარი მესიჯი იყო რომ ეძებდა ის მეგობრებს, თანამშრომლებს, პარტნიორებს, ადამიანებს, ქვეყნებს, ვისთანაც თქვა მთლიანად ჩვენი ქვეყანა, ასე თქვა ითანამშრომლებს და როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, ასე თქვა. ეს იყო მთავარი, ასე თქვა მესიჯი. Ჩემ შემთხვევაში ხო აი მე ვფიქრობ რომ ის არის ძალიან კარგი მაგალითი როგორც ადამიანებისთვის ისე ქვეყნებისთვის და სხვა შორის აი ჩემი კოლეგა ყველა ვისაც ვესაუბრები ყველა რაღაცა სხვადასხვა სპოულობს ამ წიგნში და ლელა კოტორაშვილი ამბობდა რომ ძალიან კარგი მაგალითი არის განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში რომ ესე იგი ამ ადამიანმა ყველაფერი ეს შეძლო 50 წლის შემდგომ ფაქტობრივად ახალი სიცოცხლე დაიწყო 50 წლის შემდგომ როდესაც ჩვენთან ხშირად ამას აქვს უჩივიან ხოლმე და ამიტომ სავსებით შესაძლებელია
ცხადი აქვს რაღაც ფიზიკური შრომით და ასევე ინტელექტუალური შრომით ძალიან ბევრი რამის მიღწევა. ხო, არა, ასაკზე აპელირება, როდესაც გადავხედავთ აი ჯუმბერის მსგავს ადამიანებს და არიან ვიღაცები, ვინც მაგასაკში მსგავს რაღაცებს, თუმცა ამ ხელას ნამდვილად ვერა აღწევენ და ამიტომ ასაკზე აპელირება რაღაცა დროს. არა, თან ვფიქრობ, რომ ეს ზუსტად ის ასაკია, როდესაც ფიქრობ, რომ იქნებ კიდე რაღაცა ახალი ცადო და რაღაცა ახალი გააკეთო. ზუსტად ეს ასაკია. საინტერესოა, გიორგი, 93 წელს დატოვა საქართველოს ძალიან ტურბულენტურ დროს და დაბრუნდა 2002-ში უკვე და 2003 წელი დგებოდა და დატოვა სხვანაირი ოჯახი, დარწმუნებული, იმიტომ 10 წლის განმავლობაში ოჯახი შეიცვლებოდა, გაიზრდებოდნენ ხალხი, თქვენც მათ შორის დარწმუნებული ვარ. ქვეყანა შეიცვალა პოლიტიკურად, სოციალურად, სხვა ქვეყანა დახვდა, რომ ჩამოვიდა სხვა ოჯახი, სხვა ქვეყანა და საინტერესოა მისი მოსაზრება, აი ამ ყველაფრის ნახვის შემდგომ, როდესაც მოიარა მთელი მსოფლიო ამდენი კულტურა ნახა და ის რაც დატოვა, რაც დახვდა, აი ამაზე რა აზრის იყო საინტერესოა. ხო, საინტერესოა, ხო, ჩვენ როდესაც მოგზაურობს იქიდან, ვთქვათ, თვალყურს ადევნებს აქ მიმდინარე მოვლენებს და მის მოსაზრებებსაც აჟღერებს თვითონ და ეს წიგნშიც არის გადმოტანილი. იგივე ვთქვათ, სხვა ქვეყნებს როდესაც ეცნობა, აი მაგალითად სოფლის მეურნეობას და ამბობს, ვთქვათ, როგორ შეიძლება ეს გამოვიყენოთ ჩვენ ქვეყანაში და სხვა მახასიათებლებს ასე ვთქვათ ქვეყნებს და ამიტომ მისი ეს გამოცდილება ამ ხრივაც გეთანხმებით, რომ ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს. როდესაც ბრუნდება მაშინ უკვე ვთქვათ, აი ზუსტად მან წყდება წიგნში ხრობა და მაყურებელსაც ვაჩვენო. კი, კი, აუცილებლად, აქ ფოტოებიც არის მოცემული. იქ წყდება წიგნში ასე ვთქვათ ხრობა და შემდგომ უკვე ვთქვათ მალე ვარდების რევოლუცია ხდება და მაგრამ ის არ წყვეც სხვა შორის მოგზაურობას 2002-ში დაბრუნდა, შემდეგ არაერთხელ წავიდა კიდევ მოგზაურობაში პატარ-პატარა მანძილებზე უფრო და ბრუნდება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნებოდა, რომ ხო აი შემდგომ პერიოდით ვთქვათ დამატებით ვთქვათ ცალკე წიგნად გამოცემულიყო და ერთი აი აქ რაც მაქვს ამოღებული და არ მინდა რომ გამორჩეს, ეს შეიძლება შემდგომი გეგმა იყოს, მაგრამ ჯუმბერლეჟავაზე პირველი რაც ადამიანებს ახსენდებათ, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, ჯანმრთელობა, ფიზიკური აქტივობები და მას ჰქონდა ესეთი ჯუმბერლეჟავას ჯანმრთელობის ფორმულა, ასე თვითონ აი ესე თვითონ მუშაობდა და სამწუხაროდ ეს ვერ გამოსცა. კი, და შეიძლება ვთქვათ ეს იყოს შემდგომი ნაბიჯი, ან ცალკე ვთქვათ ასევე საინტერესო გამოსაცემად. ხო, თემას ეხება ალბათ. ეხლა მე მახსენდება ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე მის ცხოვრებაში, როდესაც ჩათვალა, რომ უკვე всё დამთავრდა, ცხოვრება მთავრდება თითქოს და ეგუება ადამიანის სიკვდილს, მაგრამ ბოლო ძალას იკრებს და აგრძელებს სიცოცხლეს. აი ეს მაინტერესებს ალბათ. ეს ჩანაწერები ცალკე საინტერესო იქნება, ცალკე გამოცემად კიდევ, მაგრამ აი რა არის ის ძალა, რამაც გააძლებინა და გადაარჩინა. რამდენიმეჯერ ჰქონდა ესეთი მომენტი, კი, მონღოლეთში იყო, როდესაც თქვათ გაიყინა და ნუ უკვე ჩავწექიო, ასე ვთქვათ, ამბობს, იმიტომ რომ ხანდახან ცდილობდა რომ ვერც ცხარი ვნახეო, ვერც რაღაცა რომ თავი შემეფარებინაო, ასე ვთქვათ და თბარიყო. რა არის ეს ძალა, აი ვერ გეტყვით, ხშირად იყო რომ თქვათ არის ვიღაც გამძლელმა გადაარჩინა, იქ მწყემსმა გადაარჩინა კიდე რაღაცამ, მაგრამ ცალსახა თქვათ აი ეს გარკულწოა, თუ შეიძლება ამას იღბალი დავარქვათ, ან რაღაცა არაბუნებრივი ჩარევა იქ შეიძლება ღმერთი ან სხვა, რომ აშკარად ეხმარება რაღაცა, რომ მან ეს მოგზაურობა ბოლომდე მიიყვანოს, იმიტომ რომ ცალსახად აბსოლუტურად არარეალურ რაღაცას ეჭიდება და იმ პირობებში, რა პირობებში ცახორცელებს, არის სრულიად არარეალური და სხვა ადამიანი ან სხვა პირობებში ხო შეიძლება რომ აი არ ვიცი აქედან რომ თურქეთში წახვიდეთ და არ ვიცი გზაში რაღაცა ან დაგარტყათ ან რაღაც ვერ ხო ვერ მიიყვანოთ ეს მოგზაურობა ბოლომდე და ეს ადამიანი ამას ახერხებს და აშკარად რაღაც თვითონ ჟერა რომ ზებუნებრივი ძალები ეხმარებიან და ვთქვათ ღმერთი ამ მოგზაურობაში ძალიან ეხმარება. ხო, საინტერესო ასევე როგორი დახვდა ოჯახი და როგორი დახვდა ქვეყანა და მასში რა შეიცვალა, აი როგორი წავიდა და როგორი დაბრუნდა, თვითონ რა სამბობდა ამ ყველაფერზე, იპოვა თავისი მოყვასი ასე. საზღვრები, იმიტომ რომ ეგეთ აი ეგეთ კოსმოპოლიტ ადამიანებს ძირითადად აქვთ ხოლმე რომ რაღაც საზღვრების შეგრძნება აღარ აქვთ და უფრო რაღაცა გლობალური ალიზაციის კიდე რო ანუ იდეაში ერთ პლანეტაზე ვცხოვრობ და საზღვრები პირობითია რეალურად და ყველა ერთნი ვართ. აი თუ ქონდა მსგავსი რაღაც რო კი ქართველები ვართ, ჩვენი კულტურა გვაქვს, ჩვენი ისტორია გვაქვს ასე შემდეგ, მაგრამ ანუ სინამდვილეში ერთი დიდი კი კი ცხადია, ას ქონდა კოსმოპოლიტი ადამიანი იყო, მეორე
მეორე მხრივ იყო ესე ჯიუტად და რაღაც ძალიან სერიოზულად პატრიოტი ადამიანი იმ თვალსაზრისით რომ აი სადაც მიდის ყველგან ამბობს რომ თქვა ქართველები ყველაზე მაგრები ვართ ყველა ეს საუკეთესო გვაქვს ის საუკეთესო გვაქვს და მაინც თქვა მიუხედავად იმისა რომ თქვა კოსმოპოლიტი იყო მაინც თქვა რჩებოდა ძალიან ისე ვიწროდა ასე თქვა პატრიოტ ადამიანად და სულ ცდილობდა თქვა აი როგორ შეიძლება თქვა ჩვენი ქვეყანა ეფიქრა რომ როგორ შეიძლება ჩვენი ქვეყანა განვავითაროთ და ერთი აი რომ დაბრუნდა ჰქონდა დანაკლისის შეგრძნება რომ მისი ეს ცოდნა რესურსი ინფორმაცია შესაძლებლობები არ არის სათანადოდ გამოყენებული ასე თქვა და აი ეს დანაკლისი ნამდვილად ჰქონდა რა ჩანს ისე არის საინტერესო აი მოგზაურობის დასრულების შემდგომ თუ ჰქონდა მესმის ის გულისწყრომა რომ საქართველოდან არისო ისეთი დახვედრა და სავსებით ვეთანხმები შეთაშორის მაგას იმიტომ რომ მართლა ფენომენალური ადამიანი იყო და თუ გარკვეულწილად ცოტა მაინც არ გაინტერესებს ექსფერო არ შეიძლება არ იცოდეს ჯუმბელეზავას შესახებ და საინტერესოა საერთაშორისო პრესა თუ დაინტერესდა ბატონი ჯუმბერით და ასევე მივიცი რომ დოკუმენტური ფილმი უკვე არსებობს მაგრამ მე პირადად ჩემი აზრია ეს რომ თავისუფლად ხედავ ჯუმბელეზავას შესახებ გადაღებულ ფილმს რულმეტრაჟიან ფილმს მაგალი Netflix-ის ფილმს მაგალითად როგორც მაყურებელი დიდი სიამოვნებით ვნახავდი ამას მით უმეტეს იმის გათვალისწინებით რომ სხვა მასალა არის გაქვთ 300 საათი კადრები გაქვთ ჩანაწერები და ასე შემდეგ ხო თუ ფიქრობთ ამის შესახებ და თუ არის დაინტერესება საერთაშორისო პრესიდენტ და ზოგადად ორგანიზაციებიდან თვითონ მისი მოგზაურობის დროს იყო არაერთი დაინტერესება და აი სასტუმროებზე რაც ახსენეთ არაერთი შემოთავაზება ფინანსური შემოთავაზება ჰქონდა რომ ეს მოგზაურობა სხვა ქვეყნის სახელით დაესრულებინა ან მისი რეკორდები სხვა ქვეყნის სახელით ასე ვთქვათ შესულიყო გინესის რეკორდებში რაზეც ძალიან ისეთი უარს ამბობდა მიუხედავად იმისა რომ აი ჰქონია რამდენიმე 10 მილიონ ლარზე დოლარზე ლაპარაკი ვთქვათ რაც პირადად დამიდასტურა ასე ვთქვათ იმიტომ რომ მე ჭორები მეკონა მაგრამ პირადად დამიდასტურა ეს რაც შეიძლება ფილმზე რამდენიმე წარუმატებელი მცდელობა მე მქონდა გამოგიწყდებით სხვა შორის ძალიან გამიხარდა რომ ეხლა გავრცელდა ინფორმაცია რომ აი ნინო ხარატიშვილის მეორე სიცოცხლეზე იქნება გადაღებული და ზუსტად ასეც ვხედავ მეც რომ შეიძლება აი სერიალიც კი იყოს ხო იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო არის და ნუ აი ბევრ რაღაცას მოიცავს ასე. თან მასალა არის უამრავი და სცენარიც დაიწერება გადაწერა. აბსოლუტურად. ამიტომ ხო მე ამ კუთხით ეხლა ჩვენი და ჩემი პირადად ამოცანა არის რომ ციგნის სხვა შორის ციგნის ფესტივალზე გამომცემლობის ბესტსელერი გახდა ძალიან დიდი ინტერესი არის ეხლა ხვალ ქუთაისში იქნება ციგნის პრეზენტაცია მე პირადად ჩავდივარ და ზეგ ბათუმში სხვა შორის. ეს შეგვიძლია ჩავთავოთ პირველ ნაბიჯად იმიტომ რომ ესე ზოგადად სანამ ციგნი არ არსებობს მაინც ადამიანებს ამის ყოველთვის მოთხრობა რთულია მაგრამ აი როდესაც უკვე პროდუქტი არის სადაც შეგვიძლია Netflix-ი იქნებოდეს რაიმე სხვა მეორე ასე ვთქვათ ეტაპი ამ შემთხვევაში არის ციგნის თარგმნა სხვა ენებზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ვთქვათ ამაში ბევრი საერთაშორისო ასე ვთქვათ გამომცემლობა დაინტერესება მაგრამ ამაზე აი ახლა ვიწყებთ მუშაობას რომ პირველ რიგში ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე სხვა ენებზე როგორც თვითონ იყო კოსმოპოლიტი და ვთქვათ მოგზაურობდა მისმა ციგნმაც ესე იმოგზაუროს და შემდგომ უკვე ფილმზეც ვთქვათ ძალისხმევას ჩავდებთ და იმედი მაქვს რომ გამოიცემა იმიტომ რომ სიუჟეტი ძალიან საინტერესოა ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი რაც თავარი არ არის ეს ფოკუსირებული რაღაც ერთ ქვეყანაზე ან ორ ქვეყანაზე ან სამ ქვეყანაზე 230 ქვეყანაში ადამიანი ნამყოფი და დარწმუნებული ყველა ქვეყანას თავის ისტორია აქვს და თუ ვინი ამ ფილმის გადაღებას გადაწყვეტს მოუწევს გამოხშირო აქედან იმდენად აბსოლუტურად იმიტომ რომ ბევრი მასალა არის ასევე როგორც ის სასწავლებელიც არის მისი სახელობის და მას უნდოდა რომ თავისი მეთოდი დაენერგა ხო სწავლების სპორტში როგორც კი აი თუნდაც ვთქვათ აი რაზეც მუშაობდა ბევრ რაღაცაზე მუშაობდა კი და კი ბევრი იდეა ჰქონდა შეიძლება ამიტომაც არის რომ ვთქვათ აი ეს ციგნის და თან ძალიან მიამიტი ადამიანი იყო ისიც უნდა გითხრათ რომ ადამიანები ძალიან ესე ბმად ჯეროდა ასე ვთქვათ პირობას როდეს მისცემდნენ ჯეროდა ხოლმე რომ გააკეთებთ და ხო ამიტომ ვთქვათ ხშირად არ უმართლებდა ხოლმე თუნდაც ციგნის გამოცემის ნაწილში თუმცა უნდა გითხრათ რომ თავიდან მეც გამიჭირდა ასე ვთქვათ განათლების სამინისტროს და სახელმწიფოს მაშინ განათლების და კულტურის სამინისტრო ერთად იყვნენ ბევრი რამდენიმე წლის წინ აი პანდემიამდე და ასევე გამომცემლობების დარწმუნება რომ ეს იყო მნიშვნელოვანი საქმე
Ano, ესეც იყო. Აი, ეს საინტერესო მომენტია, გიორგი, როგორც ხედავთ, თქვენ არნებდებით და როდესაც წარუმატებელი მსვლელობის შემდეგ მაინც გამოეცეთ ის წიგნი, რომელიც გამოცემასაც აპირებდით. Აი, როგორც შვილიშვილი, მაგაზე არ გვისაუბრია, მაინტერესებს აი თქვენ და თქვენმა ოჯახის წევრებმაც რა ისწავლეთ ბატონი ჯუმბერი და რა ხედავ, რომ რაღაც ბრძოლის უნარიანობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაქვს. Აი, დიდი მადლობა. მაგალითს ხო, მაგალითი რა შეიძლება? კი, ნამდვილად იყო, ბებიაჩემის ძმა იყო. Ჯუმბერი და სხვა ჯერ ბებიაჩემი ზუსტად ესეთივე მებრძოლი ქალი არის და მაგალითი ოღონდ მე თვითონ ცოტა გვიან გავიაზრე ამ ადამიანის მნიშვნელობაზე და გულწრფელად ვიკითხე რამდენი წლის იყავით რომ წავიდა 93 4 წლის 4 წლის ვიყავი კი და გულწრფელად რომ გითხრათ მე თვითონ უბრალოდ შესაძლებლობა დავინახე რომ ამ პოზიციაში ვიყავი რომ თქვათ მასალებზე ხელმისაწვდომი მქონდა და ასე შემდეგ და უბრალოდ აღარ მივეც ჩემ თავში მისუფლება რომ ეს არ გამეკეთებინა. Ანუ არ ვფიქრობდი მხოლოდ რაღაცა აი გულუფრულ ყილოდ ან ძალიან ემოციურად შვილიშვილის პერსპექტივიდან. უბრალოდ მივხვდი რომ ძალიან დიდი მიღწევები ჰქონდა ამ ადამიანს, დაუფასებელი იყო და მნიშვნელოვანი იყო, რადგან მე ამ პოზიციაში ვარ, რომ მაქვს თქვა შესაძლებლობა, რომ რესურსები მაქვს, ასე შემდეგ, ამაზე უნდა მემუშავა. და სხვა ჩორს აი ვისაც ვესაუბრებოდი, ყოველას ამ პერსპექტივით ხვდებოდი, რომ ანუ არ მივდიოდი როგორც თქვა შვილიშვილი, რომელიც ხოვდა რომ წიგნი გამოვცეთ. ანუ საქმიანი წინადადებით რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, საინტერესო საქმე, გამოხმაურებაც ექნება, ფინანსური დაინტერესებაც უნდა ჰქონოდათ წესით, იმიტომ რომ აი როგორც ხედავთ, ბესტსელერი გახდა და ალბათ კი როგორც თქვით, ეს мотиваცია ჩემთვისაც აღმოჩნდა აი წიგნის მუშაობის პროცესში და სხვებისთვისაც იქნება რომ ან ფარხმალი არ უნდა დავყაროთ და მიუხედავად იმისა რომ აი სრულიად ესე იგი ღარიბ და ასე ვთქვათ ისეთ კონდიციებში რომ არაფრის შესაძლებლობა არ ქონდა, მაინც მსოფლიო დაიპყრო. Da, როგორც ვიცით, ამ მოგზაურობის პერიოდში ზედმეთ სახელებიც კი შეარქვეს მას, ხო? სხვადასხვა ორგანიზაციებმა თმა. კი, კი, და სხვა ჩვენს აქ ფოტოებშიც არის. ბავშვებთან ძალიან მეგობრობს და ძალიან უყვარს და სხვა ჩვენს ყובה კიდევაც, აი ბავშვთა უფლებებზე ყובה, რატო არიან ესეთი ჩაგრულები სხვადასხვა ქვეყნებში, სხვა ჩვენს საქართველოსში და კიდევაც ალბათ ეს ბავშვური თვისებები, იმიტომ რომ სხვანაირად ამდენ შეძლებ, იმიტომ რომ იქ რაღაცა კიდე თავის სამყარო ქონდა მას, რომელიც ეხმარებოდა ამ ყველაფერს. კი, ჯუბაბუ და რაღაცა თავისი ისინი ჰქონდა და გასაფერადებლებით სხვა შორს აი ხა თავარიგეთ სკოლებში და ბიბლიოთეკასაც გადავეცით, საბავშვო გასაფერადებლებიც ჰქონდა გამოცემული და სხვა ქვეყნებშიც იყო გამოცემული და კი ბავშვებთან ძალიან ისეთი ბოლოს ალბათ მაინც საინტერესო არის, რასაც ეძებდა იპოვა, ის გააკეთა დიმისის სურვილი, რაც იყო. დარჩა რამე ის მიღწევაც უნდა და ეგ არის საინტერესო. ანუ ჩვენ გუშინ მაგალითად გადაცემაში საუბრობდით მიზნებზე და რაღაც ეგრე გამოგვივიდა საბოლოო ჯამში, რომ მიზნის მიღწევის შემდეგ არ გაჩერება, ანუ დარწმუნებული ვარ ახლა როგორც ვისაუბრეთ ბატონ ჯუმბერზე, ის რაც მიაღწია მას არ ეყო. იმიტომ რომ ისეთი შოუს ბჭრეტელი ადამიანი იყო და ამ მიზნებს ჰორიზონტებით უყურებდა და ამ მის რასაც მიაღწია, მას კიდე დარწმუნებული ვარ სხვა მიზნები ჰქონდა, უბრალოდ შეიძლება ვეღარ მოასწრო. აბსოლუტურად. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და აი რას ამბობდა, რომ ეს საკმარისი იყო, რაც გააკეთა თუ კიდე სხვა მიზნები ჰქონდა. არა, ხო, გეთანხმებით, რომ ის ხასიათის ადამიანი ხო არასდროს არ ჩერდება და სულ ხო რაღაც ახალი მიზნები და გეგმები კი ჰქონდა და ამ თანამშრომლებს აქაც ეძებდა საქართველოში, რომ თქვათ პატარ-პატარა კონსულტაცია ლები თანამშრომლობის გაეჩინა. ერთ-ერთი სხვა შორს ეს რეკორდები ჰქონდა ამ იმად იდეა ფიქსა და ასე თქვა და ერთ-ერთი ბოლოს რა რეკორდიც უნდა და სიცოცხლის ხანგრძლივობაში უნდა და რეკორდი მოეხა. ეხლა არის ძალიან პოპულარული ეგ აი ლონგევი და რასაც იზამდა. კი, ადამიანები აკეთებენ რაღაც ვიღაცას აქ დასახლე 200 წელი უნდა იცოცხლოს და როგორ მიდის ამ გზაზე და იწევს ყოველდღიურად. ჰქონდა სხვა შორს აი თავისი გეგმა გაკეთებული ბიოლოგიურადაც ანატომიურად, აი მათ შორის ვარჯიშები როგორ უნდა შეემცირებინა რო ის სიცოცხლის მიმოქცევა, ასე ვთქვათ, ყველაფერი გათვლილი ჰქონდა. თუმცა ხო, ნუ რაღაც მოულოდნელად გარდაიცვალა, მაგრამ თავარი ალბათ მაინც რაც დატოვა, არის ხალხის მიმართ ხალხის დამოკიდებულება მის მიმართ, რომ აი ჩვენ ქვეყანაში ერთ ადამიანზე ერთი აზრი არ არის, ზოგი კარგს ეტყვის, ზოგი ცუდ, ზოგი რაღაცა და ამ ადამიანზე ყველა დადებითად არის განწყობილი და ის მიღწევები რაც აქვს ალბათ სულ დარჩება.
ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ეს მისი დარქმეული სახელია, ხო, ბიოგრაფიის ოკეი. კი, რამდენიმე სახელი ჰქონდა, ეს მოგზაურის ჩანაწერებიც მისი დარქმეული არის, აი წიგნს რაც ქვია. რამდენიმე სახელი ჰქონდა და ჩვენ ავარჩიეთ. ეს არის ძალიან საინტერესო, სოფლიო ველო მოგზაურობა ფანტაზიის ზღვარზე. ხო, ფანტაზია უსაზღვროა და მის მაგიტო ვიკითხე, ზუსტად ეს კითხვა რაც ვიკითხე, იმიტომ რომ მის ფანტაზია დარწმუნებული ზღვარი არ ჰქონდა, იმდენი რაღაც ჰქონდა ნანახი და კიდე ძალიან ბევრი მიზანი ჰქონდა. და მე ვფიქრობ, რომ გავაწლები და მისი სახელი კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული გახდება და კიდევ თაობებისთვის კიდევ უფრო აღმოჩენა იქნება, იმიტომ რომ ნუ წიგნი 30 წლის მერე დაიწერა და ეხლა ის პერიოდი არის, როდესაც ამაზე ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ფილმსაც გადაიღებენ, სერიალსაც და რაღაცნაირად მისი სახელი იქნება ძალიან დიდი. წარმატებები და მადლობა და მე ძალიან ველოდები და დარწმუნებული ვარ, რომ ფილმი აუცილებლად იქნება და უკვე პოპულარულ ჯუნგლელეჟავას კიდევ უფრო პოპულარულს გახდეს და მისი გარდაცვალების შემდგომ მაინც მიიღებს იმ საერთაშორისო და მსოფლიო დაფასებას, რომელიც მას ცხოვრებაში დააკლდა. მოყვარის ძიებაში მოგზაური ადამიანი, რომელმაც დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და ვინც დაინტერესებულია ხვალ ქუთაისში და ზეგ ბათუმში შეუძლიათ რომ შემოგვიერთდნენ. ეგნეს პრეზენტაცია. დაგემშვიდობებით, ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საქართველოს უნივერსიტეტის რუბრიკით ყველაფერი განათლებაზე, ამიტომ დაგველოდეთ.